მოგესალმა ბიტ მეგობრებო. ეს ჩემი პირველი ვიდეოა. მე გახლავართ დანი ბუბუჩავა და დღეს წარმოგიდგენთ არა მეიქაპ ვიდეოს, არა პროდუქციის განხილვას, არამედ თუ როგორ უნდა გავითვლოთ კბილების დერმატოლოგიურ კლინიკაში. ეს ინსპირაცია გახდა სხვადასხვა ჯგუფებში სტომატოლოგიური თემატიკის განხილვა. და სწორედ ამიტომაც გადავწყვიტეთ ჩამეწერა თქვენთვის ვლოგი. დღეს მინდა გაჩვენოთ, როგორ ხდება კბილების გათეთრება სტომატოლოგიურ კლინიკაში. მოდით განვიხილოთ თითოეული დეტალი, მაგალითად კბილის გარნიტური, ანუ იგივე ვიტას შკალა, სადაც მოცემულია ფერთა გამა. დირჩევთ სასურველ ფერს და ველოდებით შედეგს. პროცედურის დაწყებამდე რა თქმა უნდა შევარჩიე მუსიკა, ალბათ შენიშნავდი TikTok-ის ჰიტი და დავიწყეთ პროცედურა. პირველში ვითქავთ ოპტრაკეიც, რომელიც განკუთვნილია ტუჩების იზოლაციისთვის. ჩემს შემთხვევაში ჩემმა სტომატოლოგმა კიდევ ერთხელ გადამატარა Airflow-ს აპარატი, ანუ გამოწმინდა კბილები. აღნიშნული ცისფერი გელი გახლავთ სპეციალური თხევადი კოფერდამი, რომელიც ღზილებს იცავს გაღიზიანებისგან. კბილებზე თავსდება მათთრებელი გელი და ვანათებთ აპარატს. პროცედურის დროს პაციენტი ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ გათეთრების შემდგომ ჩამიტარეს მინერალიზაცია, ანუ ფტორირება, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ძალიან სასიამოვნო პროცესია, რადგანაც აქვს ძალიან კარგი სურნელი და ძალიან მთავარია აქვეითებს კბილების მგრძნობელობას. ესეც ჩემი საბოლოო შედეგი. რა თქმა უნდა, სელფიც გადავიღე და ბოლოს დამინიშნეს თეთრი დიეტა, რომელზეც ავცნობ ცალკე მოგახსენებთ, მანამდე კი დაგემშვიდობებით დროებით.